კონკრეტული პასუხები არ მიგვიღია, აცხადებს მაჩალიკაშვილების ადვოკატი. ბანკის ხეობაში სპეცოპერაციისას გარდაცვლილი თემირლან მაჩალიკაშვილის ოჯახი მთავარ პროკურორს შეხვდა. მთავარ მოთხოვნაზე, რომელიც საქმის მასალების გადაცემას და დაზარალებულად ცნობას ეხება, ამ ეტაპზე პროკურორისგან უარი მიიღეს. საგამოძიებო ორგანოში მათ უთხრეს, რომ პროკურატურა ექსპერტიზის პასუხებს ელოდება და ამ სტატუს გამოძიების განმავლობაში მაჩალიკაშვილების ოჯახი ვერ მიიღებს. ადვოკატების თქმით, ოჯახის კიდევ ერთ მოთხოვნასთან დაკავშირებით სპეცრაზმელების დაჯაზე მთავარმა პროკურორმა პასუხად აღნიშნა, რომ ისინი უნდა დაელოდონ გამოძიების შედეგებს. მთავარ პროკურორსა და მის მოადგილეებთან ერთად შეხვედრას თბილისის პროკურორიც ესწრებოდა, რადგან სწორედ თბილისის პროკურატურა იძიებს სპეცრაზმელების მხრიდან უფლებამოსილების შესაძლო გადამეტების საკითხს. შეხვედრიდან გამოსვლის შემდეგ კომენტარი ადვოკატებმა გააკეთეს. თავად მაჩალიკაშვილებმა კი ჟურნალისტებთან მხოლოდ პროკურატურაში შესვლამდე ისაუბრეს. დაზარებულთა სტატუსი მიენიჭოს, აღიარონ თემირლანის უდანაშაულობა და ეს რაც სოსის კონტროლის ქვეშ არის, ეს ყველა რაც მისაზრდომი არ არის ადვოკატებისთვის და საზოგადოებისთვის, ისინი გამოვიტანონ, გააშკარონ და მისცენ საშუალება, რომ იმუშაონ. მისცენ საშუალება, მე რო გავიტანო ევროპულ სასამართლოს, ეს ჩემი თხოვნა არ არის, ეს არის საქართველოს ნახევარზე მეტ 70% ქართველი ადამიანების მოთხოვნა, ეს არის ევროპაში, ევროპის გარეთ ყველა ჩეჩნური დიასპორების მოთხოვნა, ეს არის მთელი პანკის ხეობის ქისტების მოთხოვნა. ეს შეხვედრა იყო მხოლოდ ამ კუთხით, რომ კიდევ ერთი მნიშვნელოვანი აქცენტი, რომ უნდა დაველოდოთ გამოძიების შედეგებს და არ უნდა გაკეთდეს განცხადებები წინასწარ, რაც შესაძლოა შემდეგ ჩვენ საწინააღმდეგოდ იყოს გამოყენებული, ან კიდევ არ დადასტურდეს, ან ეჭვი, რომელიც დღეს ჩვენ მიგვაჩნია, რომ არ დასტურდება, ხვალ პირიქით დადასტურდეს და ასე შემდეგ. ჩვენი მთავარი ინტერესი რაც იყო, ეს არის დაზარალებულად ცნობა, რაც შეიძლება მალე. ამაზე პასუხი არის ასეთი, რომ უნდა დაველოდოთ ექსპერტიზის დასკვნებს, რაც აუცილებლად გაამყარებს და ესაჭიროება იმ საპროცესო სტანდარტებით პირის დაზარალებულად ცნობას.